გამარჯობათ, მე ლუკა, დღეს მივიღეთ ტანკი ონლაინის ნომერ მეოთხე Let's Play-ს. დღესაც ვარ მარტო. იმიტომ რომ გადატენილი აქაუროა. ნუ კაცი ძაღლი არ გაიგდება ქუჩაში. ისეთი ამბავია. ნუ და სამწუხაროდ მარტო ვარ დღესაც. ნუ გადავედით ერთ კუბზე, კრისტალი 1700 და ნარებიც მაქვს. ჯერჯერობით თამაში კარგად მიდის. არ არის. აი, ოპა, პა, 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 ნუბები არიან სულთა. რა რანგზეა და ენულები, მე კიდევ რა რანგზე ვარ და ემერთები. ხო, ან ასეთი ნუბები პირველად ვნახეთ. მოდი. შენ მე გგონია, შენ მომკლავ. იფიქრე რომ მომკლავ. ოი, ჩემი მეგობრებო, მაინც ვიღაცამ მოკლა, რაღაცამ კი არა. და ჩემო მეგობრებო, ვინც იცით აი ეს რაღაც კლანი რო არის, ამიხსენით აი ეს კლანი რო არის, ამიხსენით რა არის, ვერაფერი ვერ მივხვდი. აი რას მერჩი, რატომ ხვდები? ხო იცი რომ მოკვდები? ხო, უსამართლოდ მიდის თამაში, ისინი ბევრი არიან. აუ აქ ავტოფინიში ჩართულია ნეტა. არა, აუ ჩემი დამასახით რა, ასე ვთქვათ. ნუ ღამეა. რას ზია რას ვაფშე რა სახელია? ფუ ამის ეს რელსა სული მაშვება რა ქვია? ჩა აი კარგია ფლაგიც. ავიღეთ. აქ წავნარავ. და აქ კიდევ შესწრაფი წავნარა. ფლაგი ვის აქვს? უი. აბრუნებენ? არა მათი. ჩემი მოდი. მოდი. არა. კაი არა უშავს ჩემო მეგობრებო. ნუ ნარევიც ცოტათი ბევრი მაქვს, არ მენანება. მით უმეტეს ეგ დაცვა არ მენანება. ახლა დაცვას არ გავნარავ, ფლაგის აღების დროს გავნარავ, იმიტომ რომ შეიძლება დამეცალოს ტყუილად გამჭედონ ან რამე და აი მით უმეტეს ასეთ პერიოდებში არ მინდა. ტყუილად წავა წყალში. ხო. აი ახლა კი საჭიროა განარო. Shit. Oh my gosh. აქაც ამას წავნარავ. ამას მოვკლავ იმედია, მოვკალი. ძალიანაც კარგი და ეს ფლაგიც დავდეთ. ეს შაფტი მოვკლა, ძალიან ბევრს აჩმახებს, მადი ბიჭო. ასე აქ დედეავე, შეთ. ნუბი, სუფთა ნუბი, რა ზდახვარ უმუშავებს ამას კლავიატურებზე თუ რა. ახლა ესენი ჩამისხამებენ let's plays რა, ჩემი. რა ნუბები არიან, გადიან რა. ნუ ვიგებთ, რატო გადიხართ? ჩემი ნუბიზმ. ახლა ფლაგიანს დავხვდები. საღოლ კაია, იმათი ფლაგიც აღებულია. აქ კიდევ ახლა ჩვენ დავხვდებით ამას, მაგრამ მოგვკლავენ კი არა და საღოლმე ჩემო მეგობრებო, ძალიან დამუღამებული მაქვს ამ თოფებით, ნუ ამ კომბინაციით თამაში. დამუღამებული მაქვს, თან ემერთებია და ასწორებს. ოპა, აქა. არა, ამ შავს ვერ მოვკლა. მოდი ამას ვეცდები რომ მოვკლა, ამის მოკლას არ გამომივიდო და იმიტომ რომ ძალიან ბევრი იყო, იმიტომ მე კიდევ ცოტა მქონდა სიცოცხლე და კაია, კარგად მიდის თამაში. თანაბარზე ვართ ტანკები. კაცები კი არა, ტანკები. ახლა ამას მოვკლავ, თუმცა არაფერი არ დაგჭირდება. ბევრი ფიქრი. ნუ ჩამოგონებო და მიწერეთ კომენტარებში. აი ასე ჯობია. აი ასე ჯობია რაღაც. ნუ სინათლე ჩაწეული მქონდა. და შეიძლება ეს ტურიც რომ იმას იზამს, მაშინაც ჩვენ არა, მაშინ არა რა, მისმენთ ცოტა. მოდი ეს მოკლედ. ნუ შეიძლება კამერით არ ჩანდე, იმიტომ რომ გამორთე, შეიძლება ზუსტად აღარ მახსოვს. არა, მახსოვს რომ გამორთე, მაგრამ შეიძლება მაინც ჩანდე. რა დარწმუნებული არ ვარ ზუსტად, მაგრამ თუ გამორთული მექნება, შემდეგ ვიდეოში გამოვასწორებ. ერთი ფლაგიც, ერთი oh shit. აქ უნდა დავხვთე ამათ, ისეთები არიან. აუ, მომკლავს. ой, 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 მაპატიეთ. საგოლ. ეს ფლაგიც დავდეთ. და 167 კრისტალი არ არის ცუდი. მოდით გავნაგდათ. მოდი შეთ წალაგა, მაგრამ მაინც მოვკალით. ვაუ, ვაფშე არაფერი არ დაგვაკლა, ვაუ. ჩემი კაი. კომენტარებში დამიწერეთ, ასე განათებული ეკრანი ჯობია თუ ცოტა ჩამნელებული, იმიტომ რომ ზოგიერთს თვალებით კი ვამ. და იმიტომ ვარ მეც ასე. და მეც იმიტომ მაქვს ჩამნელებული. ეს რამდენს ბლატაობს აქ ერთი მაინტერესებს. შენ აქ მობლატავო, მომკალი. მეორეზეა რაღაცას ბლატაობს. დედი აქ და დედე რო არ ქონდეს, ხო? აი ვაგის პატრონს უბრალოდ. Shit. Oh shit. მოდი ჯობია ცოტა ჩაუწიოთ. აი ასე ჯობია, ასე კარგზეა. არა შენი არა რა. მოდი ჩემოგორებო, დღეს მე ამ დამშრობები. თუ მოგეწონებათ ეს ვიდეო, დალაიქეთ და კომენტარით და გამოიწერეთ არხი. ნახვამდის.